მაგრამ არ დაიჯერო. ისინი პროფესიონალი დონე. ხო და კიდე ერთი მოყვარული ექიმი ლაშაღლონტი მოიწვიოთ ახლა. ლაშაღლონტი ექიმი, ქირურგი, მომღერალი, ანსამბლ ალილოს წევრი და ხელმძღვანელი. მრავალი ქართული თუ საერთაშორისო კონკურსის ლაურეატი. ლაშა, მე ვიცრო განსაკუთრებულად ძვირფასია შენთვის. მე მგონი ყველა ქართველისთვის, მაგრამ შენ როგორც პროფესიონალი, არაპროფესიონალი, პროფესიონალი როგორც ახსენეს ექიმი კაცისთვის, აი როგორ შეაფასებდი და შენთვის, აი როგორც უფროსი თაობის წარმომადგენლებისათვის როგორები იყვნენ ცისფერი? მე როგორც მუსიკასთან დაახლოებული პირი ვერ შევაფასებ, იმიტომ რომ ჩემი შესაფასებლები ნამდვილად არაა. მაშინ ექიმობაზე და არ თერაპიაზე? ექიმობის კუთხით თუ შევაფასებთ, სიმშვიდე, რელაქსი, ანტიდეპრესია და ყველაფერი კარგი. მე ძალიან ბედნიერი ვარ იმით, რომ დღეს არ მიწევს სიმღერა. იმიტომ რომ ისე იმღერეს ჯერ უფროსმა თაობამ, მერე უმცროსმა თაობამ, რომ ჩემი სასიმღერო ნამდვილად არ იყო დღეს და ძალიან მიხარია და დიდი მადლობა თავდაპირველად. მაშინ მე ვფიქრობ, რომ ცისფერი ტრიო უნდა ისწავლებოდეს სკოლებში და ბავშვებს, აი პატარები რო არიან და ჯერ კიდევ რომ არა აქვთ გასაზრებული და ჯერ კიდევ პატარები არიან, ფონად უნდა ისმოდეს ოჯახში ცისფერი ტრიოს სიმღერები, როგორც სიმშვიდის, ქართული გულის, სულის, ინტელიგენტურობის, რა ვიცი რა, ძალიან ძალიან ბევრი შეიძლება ცისფერ ტრიოზე ვილაპარაკო. ლაშა, აი რო უსმენთ ხოლმე თქვა 60-იანი 70-იანი წინა წლებში შესრულებულ სიმღერას, რაღაცები გვეჩვენება, სხვადასხვა თეატრშიც, კინოშიც, აი იმ დროისთვის ალბათ კარგი იყო, ფიქრობ, აღიარებულ ხალხზე. აი ცისფერ ტრიოს ჩანაწერებს რო უსმენ, ყოველთვის თანამედროვეა და არ მაქვს განცდა რომ ეს არის ძველი ჩანაწერი, თავისი შესრულების მანერით და ხარისხით. ალბათ ეს არის რაღაცა თამასა. ეს არის ძალიან მაღალი პროფესიონალიზმი პირველ რიგში. პროფესიონალიზმის ყველაზე დიდი რანგი თუ შეიძლება ითქვას, მე უხერხულება ცისფერ ტრიოს რომ ვაფასებ, მაგრამ მინდა მომავალმა თაობამ იცოდეს ამის შესახებ. იმიტომ რომ ნუ არ ვილაპარაკებ ფრაზაზე, არ ვილაპარაკებ ბალანსზე, არ ვილაპარაკებ სუნთქვაზე, არ ვილაპარაკებ ბანზე, არ ვილაპარაკებ მეორე ხმაზე, არ ვილაპარაკებ კრინზე, ნუ რა ვიცი ფრაზის წარმოთქმაზე, რა ვიცი საერთო მუსიკალურ ღირებულებებზე ვერ ვილაპარაკებ. უბრალოდ სხვა ხმა მოდის, სხვა ბგერა მოდის და მოდის წინა საუკუნე. საერთოდ არ გჭირდება ისხოვრო წინა საუკუნეში რა. მე კარგი გაგებით ვამბობ ამას. რაც ყველაფერი კარგი იყო და ლამაზი იყო, ამ ადამიანებმა მოიტანეს. და ამ ადამიანებმა მოიტანეს, ისინი საგრძელებენ და ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება და სიხარულე. ვერ წარმომიდგენია სამმა ადამიანმა ასე როგორ უნდა იმღეროს. შეიძლება 7-მა იმღეროს, 6-მა იმღეროს, ჯაზი, მანჰეტენ ტრანსფერი ასე შემდეგ, მაგრამ სამმა ადამიანმა გიტარით, გიტარასთან სიმღერა არის ურთულესი. ორკესტრი კარგია, გადაგფარავს ბენდი, მაგრამ გიტარასთან ასე იმღერო ადამიანმა და ამ ხელას პულისებში ვიდექი და ცრემლები მომდიოდა, იმიტომ რომ რამდენი წელიც არ უნდა გავიდეს და რაც არ უნდა მოხდეს, 100 წლისები რო იქნებიან, ერთი აკორდი საკმარისია იმისთვის, რომ დაამთავრონ ყველაფერი. ერთი ფრაზა მახსენდება მუხრან მაჭავარიანის გენიალური ლექსია შოთა რუსთაველზე აქვს ასეთი რაღაცა. საქართველოსი მხარეში, სადაც მგელს არაგდებენ ხანდახან ძაღლად, საქართველოსი და არა სხვაგან, ის ერთადერთი დგას შურზე მაღლა. არ შეკშურდება ამ ადამიანების არც კეთილი შური. ვერ შეკშურდება. ვერ შეკშურდება, იმიტომ რომ სისფერი ტრიოა. საქართველოს ეხა გამახსენდა დიდი სანდრო ახმეტელის მეუღლე თამარა წულუკიძე, რომელიც რო ახმეტელი დახვრიტეს და მერე გადაასახლეს, თურმე საქართველოს რო ენატრებოდა თამარ წულუკიძეს, უსმენდა თქვენ ჩანაწერებს და აქედან რო მიდიოდნენ, ქალბატონმა ნათელა არველაძე მიამბო, რომ სულ აბარებდა თურმე, რომ ცისფერი ტრიოს ჩანაწერები ჩამომიტანეო, რომ ამით ივსებდა სამშობლოს სიყვარულს და ალბათ ეს არის, როცა შე რაღაცა იმაზე მნიშვნელოვანს თავაზობ, ვიდრე რაღაც